ბრუნდებით პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ გამოშვებას. პარლამენტმა ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებები პირველი მოსმენით დაამტკიცა. განათლება არის თემა, რაც აი ბოლო კვირეების განმავლობაში არის ყველაზე აქტუალური საკითხი და შესაბამისად ჩვენი გადაცემაც ფრონტის წინა ხაზია გულისხმობ რას. ჩვენ ყოველთვის მასპინძლობთ უპირველეს ყოვლისა ბიზნესმენებს და იმ ადამიანებს, რომლებიც აი ამ ყველაფერს ძალიან საინტერესო პრიზმაში უყურებენ. იმიტომ რომ მაინც ახლა ნებისმიერი საგანმანათლებლო რეფორმის საბოლოო მიმღები არის ბიზნესი, რომელიც მრავალი წელია ეძებს პროფესიონალ კადრებს და შესაბამისად ჭირდება რეზულტატი. განათლება რომ რეფორმირებას საჭიროებს, ამაზე ორი აზრი არ არის. ამაზე ძალიან ხშირად ვსაუბრობთ და შესაბამისად თანხმდებით იმაზეც, რომ მთელი 34 წლის განმავლობაში ის საგანმანათლებლო ეკოსისტემა, რაც ქვეყანაში შეიქმნა, კი ბატონო საჭიროებს ტრანსფორმირებას. ეს მარტო ჩემი სიტყვები არ არის, შეუიარაღებელი თვალითაც ძალიან კარგად ჩანს შრომით ბაზარზე რა ნაკლოვანებები და რა გამოწვევები აქვს. ამიტომაც საჭიროა, მაგრამ როგორ არის საჭირო? აი, ამას შეგვიძლია ბევრი ვიმსჯელოთ, ვიკამათოთ და ვიდისკუსიოთ. კი ბატონო, მზად არის ჩვენი ეთერი და გადაცემა ამისთვის. მოკლედ, ესე იგი, საკანონმდებლო პრიზმაში და ლეგალურ სამართლებრივ პრიზმაში ამ ყველაფერს მიმოვიხილავთ ბატონ აკაკი ჩარგიიშვილთან ერთად, რომელიც ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, დილამშვიდობის ბატონო აკაკი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. უპირველეს ყოვლისა, ეხლა თემის აქტუალობიდან გამომდინარე, ეხლა ჩვენ გვაქვს რამდენიმე გამოწვევა, მოცემულობა, ასე ვთქვათ და შესაბამისად, აი მე მაინტერესებს, აი თუნდაც იგივე დაწყებული აი უნივერსიტეტების შერწყმით და არასეპარაციით, თითო ქალაქი, თითო ფაკულტეტი, ბევრი სხვა საკითხი გაჟღერდა. აი ძალიან ბევრი სხვა საკითხი გაჟღერდა, მაგრამ მე ერთადერთი აი რაც არ მომწონს ამ რეფორმაში არის ის, რომ ძალიან დაჩქარებულად მიდის ამაზე მუშაობა. და არადა ზუსტად განათლება ის საკითხია, როდესაც პირიქით უნდა იყოს ლუფტი აღებული, უნდა იყოს დრო აღებული და ფაქტიურად ბიზნესს დარგის ექსპერტებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ ამ ყველაფერში იდისკუსიონ ყოველგვარი პოლიტიკური პრეფერენციების გარეშე. ყოველგვარი პოლიტიკური პრეფერენციების გარეშე, იმიტომ რომ ამანაც დაამახინჯა ეს თემა, რომ გამოდიან ახლა ზოგიერთი პოლიტიკოსი, რომელსაც საერთოდ განათლებასთან არანაირი შეხება არ ქონია და რა ვიცი, აშღერებს თავის მოსავალს. ამან კიდე დაამახინჯა ველი, რაზეც მიმდინარეობს მუშაობა, რა. ამიტომაც კვალიფიციური დიალოგების დეფიციტი გვაქვს დღეს ჩვენ. გისმენთ ყურადღებით. დიახ, დიდი მადლობა ბატონო სანდრო. ნამდვილად აქტუალური საკითხია და აქტუალური არ არის მხოლოდ იმიტომ, რომ დღეს დადგა რეფორმასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილებების განხილვის პერიოდი და დაჩქარებული წესით მიღება. დიდი ხანია ეს დღის წესრიგში დგას. სხვა შორის მე მქონდა შესაძლებლობა თორცდები გასულ გადაცემებში, სადღაც ალბათ ორჯერ ან რამდენიმეჯერ ჩვენ განათლებასთან დაკავშირებულ საკითხებს შევეხეთ და მახსოვს რომ გრადაციაზე გქონდა ჩვენ საუბარი, ეს შეეხება როგორ პირველად სასკოლო განათლებას, შემდგომ საუნივერსიტეტო, სადოქტორო, უმაღლესი დონის და ასევე რა თქმა უნდა აქვე არ უნდა გამოგჩეს რომ სპეციალური განათლების ხარისხებიც არის, ხო, მიმართულება როგორიც არის მაგალითისთვის სამედიცინო მიმართულება, რომელიც ერთიან საგანმანათლებლო სისტემაში ცოტა რთული არის, იმიტომ რომ თავისი პროგრამები აქვს, თავისი მიმართულებები აქვს და დახელოვნების უზარმაზარი მოთხოვნა არის მან. შესაბამისად, ის რომ თქვენ ბრძანებთ, რომ რაღაც ესეთი დაჩქარებული წესით დაჩქარებული, ტექნიკურად დაჩქარებული, თორე რეალურად ჩვენ როცა ვსაუბრობთ რეფორმა და რეფორმის მოთხოვნილება დგას, ცოტა დაგვიანებულიც ხომ არ არის, მოდით ამაზეც ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ დიდი ხანი არის რეფორმის საჭიროების და მოთხოვნის ქვეშ დგას. ჩვენ უბრალოდ პრეტენზია გაგვიჩნდა ან გვიჩნდება ან რაღაც ესეთი დამოკიდებულება გვაქვს პროტესტის იმის გამო, რომ ჩართულობის გარეშე, ღიაობის გარეშე ანუ არ ვიცით რა ნაბიჯს, რომელი ნაბიჯი ელოდება, ანუ ტექნიკურად გადატანილ ყურადღების დაჩქარებაზე გვაქვს, თორე რეალურად დაგვიანებულიც არის რეფორმა, იმიტომ რომ დიდი ხანია დღის წესრიგში დგას, ვერ გავერკვიეთ კერძო სკოლების სტატუსში, იმავდროულად საჯარო სკოლების სტატუსში. იმავდროულად ვერ გავერკვიეთ, როგორ არის ეს რეფორმა, ასე ვთქვათ, რეფორმა თვითონ განათლების სისტემაში მორგებული და სკოლებთან მიმართებაში, იმიტომ რომ სკოლას
თავისი ინფრასტრუქტურა, თავისი მომარაგება, თავისი მოთხოვნები აქვს, როგორც მშობლის მხრიდან ეს ინსტიტუციებიც მოგიხსენებათ, ძალიან რთულად ჩამოყალიბდა იქ მშობელთა საბჭო არსებობს, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს რაღაც საკითხები. იქ არის დირექტორის ინსტიტუტი, რომელიც ხელფას ესეთი გათვლა იყო, რომ ერთ მოსწავლეზე ერთი ლარი ხელფასით და ამით თქვათ, რაც უფრო მეტი იქნებოდა მოსწავლე. ანუ სხვადასხვა ინტერესები გაჩნდა სკოლაში, ეს პირველად განათლებაზე რო ვისაუბროთ და შესაბამისად ამან გამოიწვია უკვე ის ნაწილი, რომ რაც არის, ისე არის და იმაში ვცხოვრობ. შემდგომ გადავედით საუნივერსიტეტო ნაწილში, ახლა საუნივერსიტეტებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით და ერთი მიდგომით დიდ პროტესტს იწვევს ის, რომ ვთქვათ, ბოდიშით გპ-ის ესე ვიტყვი, გპ-ის და თსეუს გაერთიანებაზე, როდესაც არის საუბარი. თუმცა თუ შევხედავთ სისტემას, რომლითაც მოდის გპ-ი და თსეო, ჩვენ დავინახავთ, რომ იმ კლასიკურ საუნივერსიტეტო თუ ტექნიკურ საუნივერსიტეტო განათლებასთან ერთად, მაგალითად გპ-იმ წლების განმავლობაში შეიძინა იურიდიული სწავლების ფაკულტეტი, რატომ? იმიტომ რომ კომერციალიზაცია შევიდა თავის დროზე, ანუ აი საბჭოთა კავშირის გრევის შემდგომ და როდესაც დამოუკიდებლობის ხარისხი უნივერსიტეტებმა დაიწყეს და ანუ ფუნქციონირების ნაწილი ჰქონდათ და როდესაც ეს ფაკულტეტები შევიდნენ უკვე დამატებითი სწავლებები, ასე ვთქვათ, ხო? ანუ სხვა ინფრასტრუქტურები და მეტი ყურადღება და მეტი აქცენტი ამან გადაიტანა. თქვენ არაერთ ჩემ კოლეგას, თუნდაც ადვოკატს, თუნდაც სხვა სპეციალისტს, იურისტს ნახავთ, რომელსაც გპ-ის იურიდიული ფაკულტეტი აქვს დამთავრებული. გპ-ის სამეურნეო ეკონომიკური ფაკულტეტი აქვს დამთავრებული. მაშინ, როდესაც პროფილურად ეს თავისთავად ცხადია, არ არის ამ შემთხვევაში ტექნიკური უნივერსიტეტის ნაწილი. ამიტომ ის რომ ისინი ერთიანდებიან ამ გაერთიანებაზე მივიღეთ გადაწყვეტილება, აქ ნამდვილად მოყვებით, რომ ეს გაუმჭვირვალე და ვერ ვხედავთ როგორ არის და ძალიან ესეთი სპეციალური უფლებები შეიძინა ახლა კანონის პროექტში ვინ ჩაიხედა რომ თვითონ შეუძლია განათლების სამინისტროს დანიშნოს დროებითი რექტორი, დროებითი მოვალეობის შემსრულებელი საბჭოები და ასე შემდეგ. თუმცა საჭიროება ამ გაერთიანებისთვის რისგან გამომდინარეობს, რატო არის, რატო ვაკეთებთ ამას და თუ ვიმსჯელებთ, იქნებ სხვა მიმართულება აიღოს, ხო? ანუ გაიწმინდოს რაღაც გარკვეული დამატებითი ელემენტებისაგან ის იგივე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ამ შემთხვევაში ჯავახიშვილზე როდესაც ვსაუბრობთ, მეორადი ფაკულტეტები არსებობდნენ იქ და ეს ისტორიაც შემორჩენილი არის, ხომ, უნივერსიტეტში. თუმცა ახლა ეს არის უზარმაზარი პლაცდარმი, სადაც კორიფეები არიან, გაზრდილები კორიფეების მიერ არის შექმნილი ეს უნივერსიტეტი და ასე შემდეგ და ამიტომ ჩვენი გულისწყრომა გამომდინარეობს იქიდან, რომ ვერ ვადევნებთ თვალყურს გამჭვირვალედ რა ხდება. ანუ ის განხილვები, რაც შეიძლება სტუდენტებთან ყოფილიყო, რაც შეიძლებოდა საუნივერსიტეტო მასწავლებლებთან ყოფილიყო, ლექტორებთან ყოფილიყო, სადოქტორო მიმართულებებზე ყოფილიყო, იგივე საპარლამენტო კომიტეტის განხილვაზე მოწვეული რომ ყოფილიყვნენ ადამიანები, უფრო მეტი შესაძლებლობა გაჩნდებოდა სპეციალისტებისაგან მოგვესმინა, იმიტომ რომ ვისაც ვესაუბრებით გარეთ ცალსახად ყველა ამბობს, თქვენი გადაცემაც ამას ადასტურებს, რომ რეფორმების ჭრილი და რეფორმა როგორც ასეთი საჭირო არის. თუმცა ჩამოყალიბებული კონცეფცია ერთნი ერთ იდეას იზიარებენ, იმიტომ რომ ბოლონიის პროცესი არსებობს და ასე შემდეგ, მეორენი მეორე იდეას იზიარებენ და ერთიანობაში თანხვედრა ამ პოზიციებს შორის ხომ უნდა მოხდეს. ამიტომ არ შეიძლება თანხვედრის მოძებნის გარეშე პირდაპირ ადგე და რაღაცა გადაჭრა და ესეთი რამე შესთავაზო საზოგადოებას. ეს ხო ჩვენი ქვეყანაა, ეს ჩვენი უნივერსიტეტია, ეს ჩვენი საზოგადოებაა. ეს ჩვენ ვართ ერთიანობაში და თუ რამეს ისე ვაკეთებთ, რასაც ვერ ხვდებით, არ გვინდა გავიგოთ, ვერ შევხედეთ, ან შეიძლება ვიღაცის გამო ვაკეთებთ, ან რაღაცის გამო ვაკეთებთ,
ამით რეალურად ჩვენ ერთმანეთს ვავნებთ, იგივე უნივერსიტეტს ვავნებთ, იგივე ტექნიკური უნივერსიტეტის რეალობიდან ჩარჩოდან ვარდებით, ხო? რა უნდა, როგორ უნდა იყოს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გულისწყრომას იწვევს ის ფაქტი და ის გარემოება, რომ რეალურად ეხლა რა რეფორმასაც ჩვენ ვუყურებთ თუ საკანონმდებლო ტექნიკურ ცვლილებას, ამას ხომ ფაქტია, რომ კიდე უნდა მოყვეს შემდგომში ახალი დანამატები, იმიტომ რომ ეს როგორ იმუშავებს, ჯერ ხო არავინ არ ვიცი. ხადია. შესაბამისად, საპროგნოზო გათვლები იმაზე ხვალინდელ დღეზე, ანუ კი დღეს გავტეხეთ, შევა ერთ-ერთ შემდგომ ეს უნივერსიტეტები, მაგრამ შიდა რეორგანიზაციის საკითხებს ვერ ხედავთ, როგორ გამოიყვება საბიუჯეტო საკითხებს ვერ სტუდენტების ნაკადს ვერ ხედავთ, ანუ ეკონომიკასაც ვერ ხედავთ, ხო, იმიტომ რომ რა რაოდენობის სტუდენტები მოდიან, თქვათ, აბიტურიენტები მოდიან სტუდენტებად რომ გახდნენ წლის განმავლობაში, რა სპეციალობებში მიდიან, რა სპეციალობებში გვაქვს დეფიციტი, ამ დეფიციტის ამოქოლვა თუ ხდება, რაიმე ხელშემწყობი პროგრამები თუ შემოდიან იმისთვის, რომ ეს დეფიციტები აღმოიფხვრას, იმიტომ არ მოგვიწიოს მარკ შეიდერის გამო უცხოეთიდან თქვათ სპეციალისტის მოწვევა. გუში მქონდა სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის პოლიციაში მქონდა განხილვა ჩემი პროფესიული საქმიდან გამომდინარე, თუმცა მოგეხსენებათ, ეხლა გული ყველას შევტკივა ჩვენი ქვეყნის შესახებ განათლებაზე, რეფორმაზე და თვითონ გამომძიებლებთანაც მქონდა საუბარი, იმიტომ რომ მათაც ჭირდება ტექნიკური განათლების მქონე ექსპერტიზების ჩატარება და აი მშენებლობა რომ მშენებლობა არის და დღეს რომ მშენებლობაზე ვსაუბრობთ, ერთი აი თავიდან ყველგან მშენებლობა გვაქვს, ხო, საქართველოში. რეალურად კრიმინალიზაციის ნაწილში ექსპერტი ისეთი, რომელიც სრულფასოვან პასუხს გასცემს გამოძიებას, რეალურად არ არსებობს. ან თუ არსებობს, მიგრებადობა და მაინც მეუბნება პოლიციის გამოძიებული უცხოეთიდან ჩამოიყვანესო და ჩვენ მე ვეღარ გაშიფრეს რა და როგორ უნდა ყოფილიყო მოწესრიგებული და ამიტომ მნიშვნელოვანი აი როგორც წყალი გჭირდება, საკვები გჭირდება პირველადი მოხმარების, ასევე გჭირდება განათლება, ასევე გჭირდება წიგნი, ასევე გჭირდება საწერი საშუალებები, ასე შემდეგ რომ გონება მიაზროვნოს, ხელმა რაღაცა დაწეროს, ამან წამოიღოს, გონებაში მოვიდეს და ამ გონებამ მერე გადმოაფრქვიოს და განვიხილოთ ეს საკითხები. აბსოლუტურად ეთანხმებით ბატონო აკაკი და ჩვენ ახლა ფაქტიურად აი იმდენად საინტერესო მოსაზრებებს ვისმენთ ხოლმე ყოველთვის თქვენგან რომ შესაბამისად აი ერთად უმასპინძლოთ, ერთად დავსვეთ ბიზნესის წარმომადგენლებთან და დავუსვათ კითხვა რას ელიან ამ რეფორმისგან, რა არის მათი მიზანი. უამრავი სპეციალისტი ჭირდება ბიზნესს, უამრავი ეხო გეუბნებით კონკრეტულ ეხა ამ შემთხვევაში აი პოლიციას იმიტომ რომ დანაშაული გახსნას რაღაც ექსპერტიზები აქვს ჩასატარებელი და საექსპერტო დასი, ასე ვთქვათ, პრაქტიკულად პროფესიონალურ წრილში არ არის რა. სად არის? აი ეგ არის კითხვა, სად არის? რომელი დარგი არ განიცდის პროფესიონალების დეფიციტს? მადლობა ბატონ აკაკი ჩარგეიშვილს, მომავალ შეხვედრას